აქ შეკრებილი ადამიანები სოციალური ქსელით გაერთიანდნენ. მოვიდნენ რვაფეხა დანგრევას რომ გადაარჩინონ. ყველას თავისი მოტივაცია აქვს. ერთნი ურჩხულს თავიანთ მოგონებებს უკავშირებენ, სხვები მას კულტურული მემკვიდრეობის უნიკალურ ძეგლად თვლიან. ვიღაცას კი ბულვარში სასეირნო სივრცე არ ეთმობა. ეგრეთ წოდებული ურჩხულის ავტორი მსოფლიო ცნობადობის არქიტექტორი გიორგი ჩახავაა. ბათუმელი სოფო პატარა ია ამიტომაც თვლის, რომ ტურისტი ამ არქიტექტურით უფრო დაინტერესდება, ვიდრე ახალი ინვესტიციით. ქალაქისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ეს ჩახავას ნამუშევარია. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, რაღაცა ღირებულს წარმოადგენს ქალაქისთვის, არის ყველას მოგონება ალბათ ბათუმისთვის. ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა მექნება მას, ვისაც ეს ეხება, რომ შეინარჩუნოს ის, რაც ღირებულია ქალაქისთვის და არ გაანადგუროს ყველაფერი. ყველაფერი არ არის ქალაქისთვის არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ ინვესტიციები. ქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი ღირებული კულტურული ძეგლები, რომელიც ბათუმში შეიძლება დამსვენებელი ვიზიტორი, ტურისტი ჩამოვიდეს არა ჰილტონის სანახავად, არამედ ჩამოვიდეს რვაფეხას სანახავად. მე პირდაპირ გეტყვით რა, არ დაგიმალავთ, რვაფეხა მიდგას დაახლოებით 8 მილიონი ევრო საპირწონოდ. და ახალი ინფრასტრუქტურის, რომელიც მსგავსი ინფრასტრუქტურა, ესე ვთქვათ, ბრენდის მოთხოვნარი, ოპერატორის მოთხოვნარი, ჰილტონი რო აჭარაში არ არსებობდეს, მას ეს ინფრასტრუქტურა ჭირდება. ამ არგუმენტით ცდილობს ეკონომიკის მინისტრი დაგვერწმუნოს თუ რატომ უნდა დაინგრას რვაფეხა ბათუმის ბულვარში. აღარ ჭრის კონტრარგუმენტები რვაფეხას უნიკალურ არქიტექტურაზე, ნოსტალგიაზე და თუნდაც იმაზე, რომ ბავშვობაში მინისტრიც ნაყინის საჭმელად რვაფეხაში დადიოდა. მინისტრის ამ განცხადების შემდეგ საპროტესტო აქციაზე ხელისუფლების წარმომადგენლებიც გამოჩნდნენ, მათ შორის ბათუმის მერი გიორგი ერმოკოვი საკუთარი და აჭარის მთავრობის თავმჯდომარის სახელით გვარწმუნებს, რომ ეგრეთ წოდებული ურჩხულის დემონტაჟი არ მოხდება. სანამ სპეციალური კომისია არ დაადგენს, შესაძლებელია თუ არა ურჩხულის რეაბილიტაცია. მე 21 საუკუნის შესაძლებლობებს ვერ განვიხილავ ეხლა ამ წუთში, მაგრამ კონკრეტულად შენობის რეაბილიტაცია შესაძლებელია თუ არა, კვალიფიციური სპეციალისტების დასკვნა უნდა არსებობდეს. პირველ რიგში ჯერ ერთი, მოდი ასე ვთქვათ, რომ შენობის დემონტაჟზე საუბარი არ მიდის. ეს ერთი საკითხი და ამას გეუბნებით. კიდე გეუბნებით, მე გეუბნებით თქვენ გეუბნებით თქვენ მთავრობის თავმჯდომარის პოზიციას, გეუბნებით ჩემს პოზიციას. საინვესტიციო პროექტი არის, საინვესტიციო პროექტი არ ითვალისწინებს შენობის დემონტაჟს, სანამ შენობის დემონტაჟი განხორციელდება, მოხდება შენობა ნაგებობის კონსტრუქციული შესწავლა. რვაფეხას გადასარჩენ აქციაზე მოსული ბათუმელი ნინო ინეიშვილი დარწმუნებულია, რომ თუკი მთავრობას ნება არ ექნება, კომისიაში ისეთი წევრები მოხვდებიან, ვინც ურჩხულის დემონტაჟს მოაწერენ ხელს. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას თუ უნდა, მოძებნის ისეთ ადამიანებს, რომლებიც დაუწერენ დადებით დასკვნას იმაზე, რომ დაინგრას. ამიტომ მე მაგათი ნაკლებად მჯერა. ისე რომ სავსებით შენ აქ არის მთავარი პოლიტიკური ნება. შემოსაზღვრული აუზის მშენებლობას რვაფეხას სანაცვლოდ სასტუმრო ჰილტონი გეგმავს. მშენებელი კომპანია ტურ ინვესტია. ქალაქში დაგროვილ პროტესტს მათ საგანგებო განცხადებით უპასუხეს, სადაც ნათქვამია, რომ რვაფეხას დანგრევა არასდროს ყოფილა მათი განზრახვა. განცხადებაში ხაზგასმულია ისიც, რომ შენობა საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია. შენობის ახლანდელი მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. მასზე ბოლო პერიოდის განმავლობაში განხორციელებულმა სარესტავრაციო სამუშაოებმა გამოყენებული უხარისხო მასალებისა და არაპროფესიონალიზმის გამო საგრძნობლად დააზიანა მისი სტრუქტურა. შეპესე ტურ ინვესტმა საკუთარი სახსრებით განახორციელა შენობის დეტალური ტექნიკური დათვალიერება ქალაქ ბათუმისათვის მისი შენარჩუნების მიზნით. შეპესე ტურ ინვესტის ხარჯებით ინჟინრებმა გაწიეს კონსულტაციები ინსტალაციის შენარჩუნების და მისი აღდგენის შესაძლებლობების შესასწავლად. შესწავლის გარეშე შენობის მძიმე მდგომარეობაზე ჩვენთან ინტერვიუში ისაუბრა აჭარის ეკონომიკის მინისტრმაც. ეს არ არის, რაც ჩვენ ბავშვობაში ვნახულობდით, ცოტა სხვა რაღაცას გავს. ამიტომ უფრო უკეთეს პირობებში. ბავშვობაში რომ ვნახულობდით, არ გაქვთ სურვილი რომ შეინარჩუნოთ ეს შენობა და ისევ მე ვფიქრობ, რომ ეხლა მე რაც ვნახე იქ იმის შენარჩუნება უკვე ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ იმ რვაფეხასაც დაკარგული აქვს თავისი არსი, რაც იმ დროს იყო, იმიტომ რომ რაღაცეები მიშენებული არის და შეთ რაღაც ისე არის გაკეთებული, რომ ვფიქრობ, რომ მისი რეკონსტრუქცია აზრს კარგავს, საერთოდ თან ეგ სხვა ძალიან რთული იქნება, ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნება სხვა ადგილას მოხდეს მონაცვლეობა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში კიდე დამატებითი ახალი ინვესტიციის განხორციელება. რატომ არის საჭირო კომისიის შექმნა იმის გასარკვევად, რვაფეხას რეაბილიტაცია შესაძლებელია თუ არა? ეს კითხვა აქციის მონაწილეებმა ბათუმის მერს დაუსვეს. თქვენ ამბობთ რომ შეისწავლით და გეუბნებით რომ არ არის შესასწავლი არაფერი. ეხლა არის ახალი ეტაპი, თუ თქვენ აქ ახართ და თქვენ იგივე არის. თქვენ რა უფლებით ამბობთ რომ არ არის შესასწავლი? მარტივია, ყველა ერთს გეუბნება ბატონო გიორგი, რომ თუ შენარჩუნება იქნებ ყველა ვინც აქ არის, ამიტომ მოვიდა, რომ თქვას რომ უნდა გადარჩეს. ეხლა თქვენ უნდა თქვათ. მოიცა, კაი მაგ გაჩერებული. კი ბატონო, გია ერმაკოვი ამბობს რომ არ უნდა გადარჩეს? გია ამბობს ჩვენ შევისწავლეთ, შესასწავლი არაფერი არ არის. ერთ წუთით. არა, შესწავლა მაინც უნდა ირმა, რა ერთი წუთით პატარა. გადაარჩინეთ რვა ფეხა და გამოიყენეთ თქვენივე რეკლამისათვის. ამ მოწოდებით არქიტექტორი ნინო ჩაჩხიანი ხელისუფლებას სოციალური ქსელიდან მიმართავს. სტატიაში აღნიშნულია, რომ რვა ფეხა სამშენებლო კულტურის განსაკუთრებულ ნაწილს წარმოადგენს, ისევე როგორც სიდნეის ოპერის თეატრი, კენედის აეროპორტი. საუბარია მემბრანულ გადახურვებსა და ორმაგ სიმრუდეზე, რომლის იშვიათ და გადარჩენილ ეგზემპლარს წარმოადგენს ეგრეთ წოდებული რვა ფეხა. მშენებელი კომპანია ტურინვესტის დამფუძნებლები რუსეთის მოქალაქეები არიან. კომპანია ვირჯინის კუნძულებზე ეგრეთ წოდებულ ოფშორშია დარეგისტრირებული. სასტუმროს მოთხოვნის შემდეგ ბულვარის ეს ნაწილი აჭარის ეკონომიკის სამინისტროს ბათუმის საკრებულომ გადასცა 2014 წლის მაისში. რვა ფეხას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი არა აქვს. არ მომხდარა ამ საკითხის განხილვა, არ დაყენებულა რვა ფეხაზე ძეგლის სტატუსის მინიჭების საკითხი. და ჩვეულებრივად იყო რვა ფეხა, ახლა ჩვენ არ ფიქრობდით, რომ რაღაც ვთქვათ კატასტროფულად საჩქარო იყო ან ძეგლი მინიჭებოდა, ანუ რაღაც წლების შემდეგ შესაძლებელია უფრო მარტივად მომხდარიყო მასზე ძეგლის სტატუსის მინიჭება და ჩვეულებრივი მომენტი. სააგენტოს უფროსი თვლის, რომ რვა ფეხას გადარჩენისთვის ძეგლის სტატუსი საჭირო არ არის. მნიშვნელოვანია ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამას მაინდამაინც ძეგლის სტატუსი უნდა იცავდეს. შესაძლებელია მას არ ჰქონდეს ძეგლის სტატუსი ამ ეტაპზე და რაღაც წლების შემდეგ მიენიჭოს, მაგრამ არ მოხდეს მისი დანგრევა, თუ ძეგლის სტატუსი არ აქვს, ამიტომ ხო სავალდებულო არა ან დაინგრეს ან გავანადგუროთ. ოქტომბრის ბოლოს ჩვენთვის მოცემულ ინტერვიუში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს უფროსის მოადგილე ბიძინა აფხაზავა ამბობს, რომ მან ურჩხული გადაარჩინა. არ მივეცით უფლება, აგერ რო არის მართალია ძეგლი არაა, მაგრამ მაინც ეს ურჩხული რო არის უნივერსიტეტიდან, იმის დემონტაჟის უფლება არ მივეცით. ეს იმას რო ამბობთ, რატომ? მაგის ეს სტოკს უნდოდა? ბატონო? იმას უნდოდა იმ კომპანიას ჰილტონს? დიახ, ჰილტონს უნდოდა და იქ ბასეინს და რაღაც გაკეთება სასრიგივ არ ვიტყვი და ეხლა ახალ იმაში გადაგზავნილი გვაქვს თბილისში უკვე ის ნაწილი შევიყვანეთ ძეგლის იმაში, ძეგლის სტატუსი მივანიჭეთ. ამ კომენტარიდან დაახლოებით ერთი თვის შემდეგ, როცა აჭარის ეკონომიკის მინისტრმა დაგვიდასტურა ურჩხულის დანგრევას განვიხილავთო, იგივე ბიძინა აფხაზავა სატელეფონო კომენტარში ასე გვპასუხობს. გადაარჩენა ჩემი საქმე არაა, გადაარჩენა სხვა. მე მაშინ გითხარი ალბათ, რომ მე ვიყვანე ურჩხული შევიყვანე საკადასტრო რუკაში ბულვარის თბილისში გადავაგზავნე, რომ ურჩხული შევიყვანე მე ბულვარის იმაში, რა ქვია, ძეგლებში, ძეგლის ტერიტორიაში, საკადასტროში. ხო, მაგრამ არის შესული ეხა ეს ურჩხული ძეგლის ტერიტორიაზე? ეს ან არის, ან არა. აი უკვე თბილისმა უნდა გადაწყვიტოს. ამა თუ იმ ობიექტს ძეგლის სტატუსს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ანიჭებს. მას მოთხოვნით აჭარის სააგენტო მიმართავს. ჩვენ ოფიციალურად გამოვითხოვეთ ინფორმაცია, თუ რომელი ძეგლებისათვის მოითხოვა აჭარის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ სტატუსის მინიჭება. აღმოჩნდა, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში 15 ობიექტზე გაიგზავნა ცენტრში მოთხოვნა. აქედან მხოლოდ 6 მდებარეობს ბათუმში. მათ შორისაა მაგალითად არქეოლოგიური მუზეუმი და ბათუმის კლასიკური ბალეტის სკოლა. ის შენობები, რომელიც არის საფრთხის ქვეშ, რომელზეც რაღაც თვალი აქვს დადგმული, ბევრზე პროექტიც არის, ზოგზე რაღაც დავები მიდის. აი ასეთ ფაქტს მე მაგალითად ვერ ვიხსენებ, რომ შენობა, რომელიც საფრთხის ქვეშ არის, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, თუნდაც ეროვნულს გადაერჩინოს, თუნდაც სტატუსის მინიჭებით. ჩვენ რო ასე ვამბობ, ძეგლი, კი ბატონო, ძეგლი კარგია, მაგრამ მომვლელი ხო უნდა ყავდეს ვიღაცა. სახელმწიფოს არ შეუძლია, მესაკუთრეს არ შეუძლია. სააგენტო, ნუ სააგენტო სახელმწიფო ერთი და იგივეა. ძეგლი ინგრევა. რა უნდა ვქნათ? უნდა გამოვნახოთ ვიღაცა ინვესტორი ვთქვათ, რაღაცის უფლება უნდა მივცეთ, რაღაც მინიმალურ დარღვევაზე უნდა წავიდეთ. შოთა გუჯაბიძე საზოგადოება ბათუმის დამფუძნებელი თავის ფოტოგალერეაში იმ სახლებს გვაჩვენებს, რომლებიც მხოლოდ ფოტოებზეღა შემორჩა. აქვეა იმ კულტურული მემკვიდრეობის ღირებული ძეგლები, რომლებსაც ხელისუფლებამ ინვესტიციების მოზიდვის მოტივით შეუცვალა სახე, გააფართოვა, გაადიდა, გაანადგურა. ნუ აქ არის ვთქვათ, აი ეს ფოსტა, რომელიც ზეღან მოგახსენებდა, რომელიც განადგურდა. სხვათა შორის არავინ არ ახსენებს და იშვიათად თუ მოხდება რაღაც საზოგადოების ყურადღების ცენტრში, რომ ეს არის რუსთაველის 28-ში მდებარე შენობა, ეს ცისფერი შენობა, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი იყო და უცებ ისე დაანგრიეს, რომ რაღაც ფოსტაზე და ბარეურ შენობაზე რაღაც კიდე ატყდა აჟიოტაჟი და ისე ჩუმად დაინგრა, რომ არც არავის ხმა არ ამოუღია და ძალიან საინტერესო შენობა იყო სხვათა შორის. ნუ ძეგლი იყო რა ხა. ეს ასევე, რა ქვია, ლონდონი ხო? ეს ლონდონიც ასევე დაინგრა, დაანგრიეს. ნუ ლონდონიც მაგალითი იყო იმისი, აი როგორ დაანგრიეს მაგალითად იგივე ორიენტალი, ბელვიუ რაღაც თითქოს შემთხვევით რომ ჩამოინგრა. რაღაც დაამუღამეს რა, რაღაცები მოსინჯეს, აი რა რეაქცია ექნებოდა ამ გრძნობელობა საზოგადოებას თუ კი თქვა დავანგრევთ. ნუ აღმოჩნდა რომ არც არაფერი ხმა არ ამოვიღეთ და მერე მიადგნენ და ძალიან ბევრი დაანგრიეს. ძველ ბულვარს ახალი ხელისუფლებაც მიადგა. მაგალითად, შუა ბულვარში რეკრეაციულ ზონაში აი ეს რესტორანი ბიზნესმენმა ალიკა ინცკირველმა ააშენა. ნებართვა ბიძინა აფხაზავამ გასცა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს უფროსმა 2014 წლის 11 მარტს. რეკრეაციულ ზონაში უნდა აშენებულიყო ამ შენობები? მაშინ რატომ იესეთ? ნუ გაყიდა ეკონომიკის სამინისტრო და დავდექი ფაქტის წინაშე. და თქვენ რომ არ გაგეცათ ნებართვა? ნუ მაგრამ როგორ არ გამეცა ნებართვა, უკვე სახელმწიფო ვარდებოდა უფრო ისეთ, რა ქვია, მდგომარეობაში. თუ ეს ვთქვათ, ინვესტორის მიერ შემოთავაზებული წინადადება არ შეესაბამება კანონს და რეგულაციებს, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის შესახებ არეგულირებს, ვფიქრობ, რომ თვითონ უნდა მიიღოს ამას დამოუკიდებლად გადაწყვეტილება და ამაში 100% შემიძლია გითხრათ დამოკიდებულება, რომ ჩვენ არასდროს არ ვუღებულობთ ეს ვთქვათ გადაწყვეტილებას კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ნაცვლად. ასე ხდებოდა წინა ხელისუფლების დროსაც, მაგალითად სასტუმრო ლონდონი ეკონომიკის სამინისტრომ სააგენტოსთან შეუთანხმებლად გაყიდა ინვესტორმა ნებართვის გარეშე დაიწყო ძეგლზე სამუშაოები, რასაც ძეგლის განადგურება მოჰყვა, ან ის შეგნებულად დაანგრიეს. ამ ფაქტის შემდეგ სააგენტომ პროკურატურას მიმართა და იგივე ინვესტორს, ვინც უკანონოდ მშენებლობა დაიწყო, მშენებლობის ნებართვაც მისცა. დანგრეულ შენობაზე რა უნდა მექნა? დანგრეულ შენობაზე თქვენ რა უნდა გაეცით ნებართვა? ანუ ამას ძეგლის სტატუსი არ ქონდა მოხსნილი, როგორც მიწას, ჩვეულებრივად ნომერზე მიდი მიწაზე გაეცით ნებართვა. პრაქტიკულად ისე გამოვიდა, რომ უბრალოდ ჩვენ ძეგლის სტატუსი არ მოუხსენით გარდა იმის. ეს აბსურდია. არა, მე გეტყვით ახლა პირიქით სააგენტოსთან ამ შემთხვევაში უნდა გადავუხადო, რომ მადლობა ძეგლის სტატუსი არ მოიხსნა ზუსტად იმის გამო, რომ ვთქვათ, არ მომხდარიყო ის რაღაც მაღლიბი კორპუსის აშენება და საერთოდ ამოვარდნილიყო იმ უბნის განვითარების პერსპექტივიდან. რა რეაგირება მოყვა ამ და სხვა შემთხვევებს, რა ეტაპზეა საქმის გამოძიება? შეკითხვებით პროკურატურას მივიმართეთ, საიდანაც მოგვწერეს, რომ ჩვენს კითხვებს ვერ უპასუხებდნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში არ მოსწონთ ისეთი კონტრაქტები, სადაც ძეგლზე გადაწყვეტილებას ეკონომიკის სამინისტრო მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს პოზიციის გაგებამდე იღებს. როცა კონტრაქტში ამას სახელმწიფო არ ასახავს, ეს თავისთავად ძალიან ცუდია. ვინაიდან ეს არის ერთგვარი პოლიტიკა, ეს არის ერთგვარი ნება, რასაც სახელმწიფო ავლენს კულტურული მემკვიდრეობისადმი. ეკონომიკის სამინისტროსა და ალბერტ ინცკირველს შორის ხელშეკრულება 20 წლის ვადით გაფორმდა. ბულვარის ამ პრესტიჟული და სარფიანი ადგილის სარგებლობისათვის თითოეულ წელიწადში ბიზნესმენი 46 500 ლარს გადაიხდის, ანუ თვეში 3875 ლარს. ბიზნესმენი ალბერტ ინცკირველი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის გია თავამაიშვილის სიძეა. რას მეუბნები ბიჭებო, მაგათი? ანუ ალიკა რამდენად არის ჩემი ნათესავი? ხო, ალიკა ინცკირველი. კი. არის თქვენი ნათესავი? კი, როგორ არა. ანუ სიძეა კონკრეტულად? კი, ბატონო. უცნობია, შეუწყო თუ არა ხელი სიძეს ბიზნესში ბულვარის ხარჯზე განათლების მინისტრმა. კანონმდებლობის მიხედვით აჭარის განათლების მინისტრის წარდგინებით აჭარის მთავრობა ნიშნავს და ათავისუფლებს აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელს, რომლის ნებართვითაც ეს რესტორანი გაჩნდა ბულვარში. მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი მერწმუნეთ ტურისტს ვერ მოიზიდავს და ტურისტის მოზიდვას ერთი მიმართულების განვითარება ვერ შეუწყობს ხელს. ძალიან ბევრი მიმართულება უნდა იყოს განვითარებული. ასე ესმის ეკონომიკის მინისტრს კულტურული მემკვიდრეობა და მისი ფუნქცია. შესაბამისად, ბათუმის ძველი ბულვარის გასასხვისებლად კიდევ ერთი აუქციონი გამოცხადა ეგრეთ წოდებული საშინელებათა ოთახის აშენება 2014 წლის 4 აპრილის ხელშეკრულებით საზაფხულო თეატრის გვერდით გადაწყდა. 17 აპრილს ხელშეკრულებაში ცვლილება შევიდა და საშინელებათა ოთახი აი აქ აშენდა. თანხმობის წერილს ბათუმის საკრებულოს იმდროინდელი თავმჯდომარე ირაკლი ჩავლეიშვილიც აწერს ხელს, რადგან ეს ადგილი ბათუმის საკუთრებაა. მე 7 გრძელი ჩაზნექილი სკამები მომენატრა შენს ბულვარში, ჩემო ბათუმო. ისე მომენატრა, როგორც ამ სკამებს ზამთარში მოენატრებათ ადამიანთა სხეულების სითბო. ეს გამოსვლა უმაღლეს საბჭოში ბათუმის მაჟორიტარ დეპუტატს კაკო ძნელაძეს შევახსენეთ და ვკითხეთ, რატომ აღარ ეწინააღმდეგება ახლა ხელისუფლებაში ყოფნის დროს იგივე ბულვარში ახალ მშენებლობებს. დღეს კონკრეტულად ისეთი დანაშაული, როგორიც ადრე იყო, არ ხდება. იყო ერთი მომენტი, კონკრეტულად გითხარით, საზაფხულო თეატრის წინ შენდებოდა ის საშინელებათა შენობა, ოთახი. ჩემი გულის ხმევით, ჩემი ძალის ხმევით ეს ყველაფერი გადავატანინე და არის მოფარებულში, ასე ვთქვათ. ნუ არ არის, ჩემთვის საერთოდ მიუღებელია ბულვარში რაიმეს გაკეთება. პირიქით, რაც გამოსასწორებელია, ის უნდა მოიშალოს და დაინგრეს. ეგ არის ჩემი ხედვა ერთი ადამიანის და ერთი დეპუტატის, მაგრამ ეს ძალის ხმევა ამ სიტუაციაში მხოლოდ ძალის ხმევად რჩება. ეტყობა გამომრჩა, სიმართლე გითხრათ და არაფერი, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ აქტიურად დავიწყებ ამ თემაზე მუშაობას ამ ახლოს მომავალში და ვეცდები რომ რაღაც შეზღუდვები და რაღაც ვთქვათ კრიტერიუმებზე მუშაობა დავიწყოთ და ამას კანონის სახიც მივცეთ. დავით ბაციკაძე ოპოზიციური რიგებიდან ბულვარის დასაცავად გამართული აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. ის ორ წელზე მეტია უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილეა. ბულვარის გადასარჩენად ბულვარში იდგა გიორგი მასალკინიც, ისიც დეპუტატი გახდა. ამბობს, რომ ახალი მშენებლობები ბულვარში არც კი უნახავს. რო შედიხარ და რო ხდება ეს მაღაზიები და რესტორნები, ყველა დაწყებულია და ყველა კონტრაქტი დადებულია წინა ხელისუფლების დროს. მაგრამ მე არ ვამბობ, რომ პრობლემა არ არის ამ ხელისუფლების პირობებში. პირველის რესტორანს რაც შეეხება და გასართობი ობიექტი იმის გვერდით. აი მართლა გეუბნებით არ მინახავს. სანამ ხელისუფლებაში მოვა ესა თუ ის ადამიანი თუ ესა თუ ის ძალა, ის ყოველთვის აპელირებს კულტურულ მემკვიდრეობაზე და მშენებლობაზე. შემდეგ როდესაც მოდიან ივიწყებენ ხოლმე, იმიტომ რომ პირდაპირ შეხება ამას აქვს ფულთან. კომპანია VSM Invest-ი ბულვარში ცენტრალური ნაწილის სარგებლობისათვის წელიწადში 13,590 ლარს გადაიხდის, ანუ თვეში 1132 ლარსა და 50 თეთრს. ვინ განსაზღვრა ეს ფასი? ეკონომიკის მინისტრი გვპასუხობს. ნუ არის ეხლა შესაბამისად აუდიტის მიერ რაღაც ფასები შეფასებული, რომელიც რეალობას შეიძლება ითქვას ზოგ მომენტებში არ შეესაბამება, ან ზოგ მომენტებში არის, როდესაც ინვესტორის წახალისების მიზნით უნდა გაკეთდეს. ეს ჰოლანდიელი ექსპერტების რეკომენდაციებია. აქ წერია, როგორ გახდა ევროპაში კულტურული მემკვიდრეობა ეკონომიკური კაპიტალი და დახარჯულ თითო ევროს სამმაგი მოგება როგორ მოაქვს. დასკვნა ექსპერტებმა საქართველოს ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით მოამზადეს. ამის მიუხედავად ხელისუფლება ისევ ჩიხზე გვესაუბრება. გარდამავალ პერიოდში მყოფი ღარიბი ქვეყანა ყოველთვის იქნება ერთი ალტერნატივის წინაშე: ინვესტიციები თუ შენარჩუნება ქალაქის კულტურის ძეგლებისა და სიძმევისა და არქიტექტურული სახისა. საზოგადოება თბილისის ჰამქრის წარმომადგენელი ევროპული რეალობიდან გამომდინარე დარწმუნებულია, რომ არსებობს სხვა გზა. არსებობს სხვა გზა, ოღონდ ეს გზა უფრო რთულია. ეს გზა საჭიროებს გარკვეულ რეგულაციებს, ეს გზა უფრო ხანგრძლივია. ეს არ მოიტანს დღეს და ხვალ შედეგს, ამან შეიძლება რამოდენიმე წლის მერე მოიტანოს შედეგი, მაგრამ ეს შედეგი იქნება ძალიან მყარი და მდგრადი. რატომ არ იყენებს ევროპულ გამოცდილებას ადგილობრივი ხელისუფლება თანხების მოსაზიდად და რა პოლიტიკით მოქმედებს? თან ნებისმიერი შენობა, რომელიც კომერციულ უბნებში შენდება, ძალიან დიდ მოგებას პოვებს და ერთადერთი სფერო არის, მე მგონი მთელ საქართველოში, რაც დღეს მუშაობს და რაც შესაბამისად მოგება გააჩნია და ეს ადამიანები ბუნებრივია ამას არ უშვებენ ამ შამს ხელიდან და ამ გრძნობელობა, რა თქმა უნდა, გამორიცხულია, რომელი ქალაქი, რომელი სიყვარული. 50-იან წლებში აგებული ამ შენობისათვის ძეგლის სტატუსის მინიჭება აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ მოითხოვა და შესაბამისი წერილით საქართველოს ძეგლთა დაცვის ეროვნულ სააგენტოს მიმართა 2014 წლის 23 მაისს. ნუ რითია გამორჩეული? ჩვეულებრივი ბათქაშია გაკეთებული, არა რაღაცა რო ქონდეს ან რაღაც ფორმა, რაღაცა ჩვეულებრივი შებათქაშებული შენობაა გარედან და შეღებილია, მეტი არაფერი სილამაზე რა აქვს ამას. ბარათაშვილის 24-ში მიმდებარე ამ შენობის მესაკუთრეებისათვის მიუღებელია ძეგლის სტატუსი. მათ ინვესტორი იპოვეს, რომელიც შენობის დანგრევას და შვიდსართულიანი ახალი კორპუსის აშენებას აპირებს. ეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სათათბირო ორგანოს დასკვნაა. საბჭოს ხუთივე წევრი ერთხმად ამბობს, რომ ბარათაშვილის 24 ძეგლის სტატუსს იმსახურებს. სტატუსის მინიჭებაზე საბოლოო გადაწყვეტილებას სააგენტოს დირექტორი ამ შემთხვევაში ნიკოლოზ ანთიძე იღებს. მისგან წერილი ბარათაშვილის 24-ის მესაკუთრეებმა 29 ივლისს მიიღეს. წერილში წერია, რომ ამ შენობას ძეგლის სტატუსი არ მინიჭებია. რა დასაბუთებით თქვა ნიკა ანთიძემ ბარათაშვილის 24-ისათვის ძეგლის სტატუსის მინიჭებაზე უარი საბჭოს ერთსულოვანი მოთხოვნის შემდეგ? ძეგლთა დაცვის სააგენტოს უფროსმა ჩვენთან ინტერვიუისათვის ვერ მოიცალა. სატელეფონო საუბარში კი გვითხრა. მოვიკითხავ, იმიტომ რომ ნამდვილად არ მახსოვს მე, იმიტომ რომ საბჭოს გადაწყვეტილება აუცილებელია და უნდა მიენიჭოს. თუ ეგრამდე არ შემომიტანეს, ეხლა რომ მიენიჭება მაგას სტატუსს. ანუ საბჭოს ამ საკითხში საბჭო სავალდებულოა ძეგლებთან დაკავშირებით. ჩვენ ინტერვიუ ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსთან ჩავწერეთ. მას ვკითხეთ, თუ რატომ ვერ მივიღეთ პასუხი წერილზე. რაღაცა ხარვეზები აქვს ხოლმე იმ ფოსტის გახსნას თვითონ. ხან რაღაცები ემართება. და დიდი ხანი როგორც ჩანს არ არის შემოწმებული, თორე დაუყოვნებლივ როგორც წესი ვაგზავნებთ ხოლმე ესეთი. ამ ინტერვიუის ჩაწერის შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ მივწერეთ სააგენტოს, მაგრამ პასუხი 20 დღის განმავლობაში არ მიგვიღია. ბარათაშვილის 24-ის მფლობელებმა შენობის დემონტაჟის მოთხოვნით მერიას მიმართეს. მერიის მიერ ჩვენთვის მოწერილი ოფიციალურ წერილში ნათქვამია, რომ 6 ივნისს შესულ წერილზე 20 ოქტომბრის ბრძანებით უთხრეს მოთხოვნაზე უარი, იმ პირობით, რომ ჯერ დაგეგმილი მშენებლობის საპროექტო დოკუმენტაციაზე უნდა შეთანხმდეს მერიასთან. მერიისგან პასუხი ბარათაშვილის 24-ში 16 ივნისსაც მიუღიათ. განცხადებაში, რომელიც ჩვენ ბარათაშვილის 24-ის მესაკუთრეებმა გვაჩვენეს და რომელსაც ხელს აწერს ბათუმის მერიის არქიტექტურისა და ურბანული დაგეგმარების სამსახურის უფროსი ირაკლი სურმანიძე, წერია. ქალაქ ბათუმის მთავარი არქიტექტორის მიერ დაწუნებული იქნა თქვენს მიერ წარმოდგენილი პროექტი და გიდგენთ შემდეგ ხარვეზს. გაცნობებთ, რომ შენობას მიენიჭა უძრავი ძეგლის სტატუსი. რის საფუძველზე ჩათვალა მთავარმა არქიტექტორმა, რომ ბარათაშვილის 24-ს ძეგლის სტატუსი აქვს. ჩვენ ირაკლი სურმანიძეს დავუკავშირდით, გვითხრა, რომ ეს მაშინდელი მთავარი არქიტექტორის გია რამიშვილის მოთხოვნის გამო გააკეთა. რასაც ვამბობდი ისე, ანუ მთავარ არქიტექტორმა მოაწერა ხელი და დაადო რეზოლუცია, რომ ესე იგი ესო არისო ძეგლიო და დებულების თანახმად მათ მიწერია დებულების მუხლი, მე არ მქონდა გაპროტესტების უფლება. მე ვთქვი, ჩემი სიტყვა არ მოისმინეს, რაც ვალდებული ვიყავ ის გავაკეთე. შეეწირა თუ არა გია რამიშვილი ბარათაშვილის 24-ის გადარჩენის მცდელობას? ყოფილი მთავარი არქიტექტორი ჩვენთან სატელეფონო კომენტარში ამას არ გამორიცხავს. გია რამიშვილმა მთავარი არქიტექტორის პოსტი ამ შემთხვევიდან დაახლოებით ერთ თვეში დატოვა. არის ობიექტები, რომელთა უკან ძალიან გავლენიანი ადამიანები დგნენ და ახლა ეს მაგის უკან არ მიგრძნია და შეიძლება ყველაფერი შეიძლება, რა ვიცი. ინვესტორები როგორც წესი მუშაობენ ფარულად. ანუ მაგათი ის დინებებს შენ ვერ გრძნობ, საჯარო მოხელე ვერ გრძნობ საიდან მოდის და ეს რაღაც გარკვეული პოზიცია. მერე რაღაც დროის გასვლის შემდეგ რა თქმა უნდა ჩნდება, იმიტომ რომ ინტერესი არ იმალება. ქალაქის მერი ამბობს, რომ მას სამართლებრივი საფუძველი არ აქვს შენობის დემონტაჟზე უარი თქვას. აი თუ შემოიტანს ჩემო ჯაბა და რა შემოიტანს, ამას კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვნახავთ. ამ შენობა-ნაგებობას გარდა მერისა ამ წუთას არაფერი არ იცავს, იმიტომ რომ ის არ არის მატარებელი ამ სტატუსისა. სტატუსი არა აქვთ ამ ძველ სახლებსაც კლდიაშვილისა თუ ჯინჭარაძის ქუჩებზე. ქალაქის კულტურული მემკვიდრეობის დაცვით დაინტერესებული მოქალაქეების მოთხოვნის მიუხედავად, სააგენტოს სტატუსის მინიჭება ამ სახლებისთვის ოფიციალურად არ მოუთხოვია. კლდიაშვილის ქუჩაზე სახლებს და ჯინჭარაძის ქუჩაზე მაგ კუთხით? მაგენ მე პირადად მე ძეგლად არ მიმაჩნია. პირადად მე და ვისაც მიაჩნია ახლა ძეგლად, მიანიჭოს იმან ძეგლის სტატუსი. ანუ არც ერთი სახლი, რომელიც არის ჯინჭარაძის და ჯინჭარაძე არც ერთი არა, რომელია აბა? ქალაქის იდენტობის დაკარგვის საფრთხეზე გვესაუბრება რეჟისორი შოთა გუჯაბიძე. ქუჩაში მიდიხარ და გონია სადღაც გვირაბში ხარ და რაღაც გული გიწუხს, რომ იქნებ რაღაცა როგორმე გააღწიო, რომ ჰაერი ჩაისუნთქო და აი სხვათა შორის მე როგორც ფოტოგრაფი ხშირად ფოტოებს ვიღებ, ამ ქუჩაზე ფაქტიურად სურათის გადაღება შეუძლებელია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძვირად ღირებული პროფესიული ფოტოკამერა მაქვს, რაღაც ღამის რეჟიმში თუ არ დააყენე, რაღაც განსაკუთრებით დიდი რაოდენობის შუქი თუ არ შეუშვი, ფაქტიურად ღამე ხარ, ან რაღაც გვირაბში ხარ, რაღაც საშინელება ხდება და რა თქმა უნდა ეს ჯერ არ დამთავრებულა და ეს მხოლოდ მოედინება იქედან დავიწყეთ და რაღაც ერთი პატარა ნაწილი არის შენარჩუნებული და იმედია ბულდოზერები უკვე ამუშავებული არის. ძალიან კარგია ფოტოგრაფისთვის, რომ მივიდეს და ძველი რაღაცა გადიღოს, ეს არის რეკლამა და ეს ძველი და რაღაც კარგია ეს. აბა ერთი კითხე ჭირ ვინც ცხოვრობს იმას. ადამიანი ძეგლი უნდა იყოს ადამიანისთვის, ამას ყოველთვის ვამბობ და არა ადამიანი ძეგლისთვის. ძველი ბათუმისთვის დამახასიათებელი სახლების დანგრევას და ახალი კორპუსების აშენებას მოითხოვს აქ მცხოვრები ადამიანების უმრავლესობა. მოქალაქეები ხელისუფლებისგან უყურადღებობას უსვამენ ხაზს. სოციალური ფონის მიხედვით, რომ ამ ოჯახებს არ აქვს უბრალოდ იმის შესაძლებლობა, რომ გაარემონტოს თავისი საცხოვრებელი ბინა, ხოლო ამას ალბათ მერია ამ შენობას ვერ გაარემონტებს, ალბათ უახლოესი 50 წლის განმავლობაში და ეს მათი სიტყვებია და არაერთი შეხვედრა ყოფილა როგორც მერიასთან, როგორც ჟურნალისტებთან. ზუბალაშვილების 39-ში ადამიანები მძიმე პირობებში ცხოვრობენ. კომპანია New House-ი აქ 7 სართულიანი კორპუსის აშენებას გეგმავდა. ერთადერთი იმ მრავალთაგანი პროექტისაგან, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არის ერთადერთი პროექტი, რომელზეც მარი გვეთქვა. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ ინვესტორის მოთხოვნა 2013 წლის 9 აგვისტოს დააკმაყოფილა და ნებართვა გასცა. რამდენიმე დღეში გაცემული ნებართვა ზემდგომმა ორგანომ, აჭარის განათლების სამინისტრომ შეაჩერა. ბიზნესმენის ინტერესების დამცველი ამბობს, რომ საქმე სასამართლოში მოიგებს, რადგან ბიზნესმენი დაზარალდა და ადმინისტრაციული ორგანო ორმაგი სტანდარტით მოქმედებს. თუ კი პეტრეს პავლეს მისცეს მშენებლობის ნებართვა სხვა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და აქაც იყო ნებართვა მშენებლობის გაცემული, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, კანონმდებლობის სრული დაცვით აღარ უნდა მომხდარიყო ამ აქტის ბათილად ცნობა, რამე თუ ეს არის აღმჭურველი ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტი, რომლის მიმართაც ჩემს მარწმუნებელს გააჩნდა კანონიერი ნდობის უფლება. და ყველაზე ცუდი არის ის, როცა მსგავს გადაწყვეტილებებს იღებს ადმინისტრაციული ორგანოები, ადამიანებს უკარგავს ნდობას ადმინისტრაციული ორგანოების მიმართ. თავად ბიზნესმენი შერჩევით სამართალზე ამახვილებს ყურადღებას. თუ მსგავს პროექტებზე ხდებოდა მშენებლობის ნებართვის გაცემა, ზოგი მათგანი საერთოდ მოიშალა და ახლად აშენდა. მაშინ ბატონო, ნუ არაერთი პროექტი, რამდენიმე იგივე სოკარის შენობა ბაქოს ქუჩაზე, ბათუმის ხულოს აბანო, რომელიც აშენდა და მართლაც მშვენიერი შენობა, საკმაოდ კარგი. რა მოლოდინი უნდა ქონდეთ ზუბალაშვილის ქუჩაზე ან სტატუსის მქონე სხვა სახლებში მძიმე პირობებში მცხოვრებ ადამიანებს? პირველ რიგში ზუსტად რესტავრაციის განხორციელება აი მერიის ვალდებულებაში არ შედის, ამისათვის არსებობს კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტო, რომელიც გარკვეულ თანხებს ამისათვის ყოფს და უნდა გამოყოს. სააგენტოსთან გვექნება საუბარი, რამდენად ამას სააგენტო შეძლებს, რა სახსრები, რა რესურსი გააჩნია ამისა. კულტურული და ისტორიული ძეგლების დაცვის არა ის რანაირად მოხერხებს? არა, მას უნდა ჰქონდეს გარკვეული სახსრები. ძეგლები, რომელიც საკმაოდ ესე ვთქვათ კრიზისულ სიტუაციაში არის და დანგრევის პირას არის ან განადგურების პირას, სწორედ თვითმმართველობის კომპეტენცია არის ამ შემთხვევაში მოახდინოს ამის ინვენტარიზაცია, დახასიათება, რა საჭიროებს და დაიწყოს კონკრეტული წინადადებების მომზადება. თვითონ რა რესურსი აქვს თვითმმართველობას, რომ ეს ძეგლი შეინარჩუნოს, თუ არა აქვს რესურსი, უკვე შესაბამისი პროექტის მომზადება, რომელიც ამ ძეგლს გადაარჩენს. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ქალაქის მთავრობისთვის ჯერჯერობით პრიორიტეტი არ არის. ქალაქის მერმა გვითხრა, რომ კულტურული მემკვიდრეობის საყრდენი გეგმა შესაძლოა ეკონომიების ხარჯზე მომზადდეს. თანხები ჩვენ კიდევ ერთხელ ვთქვი, ურბანული განვითარებისათვის უნდა გავითვალისწინოთ, საყრდენზე ყოველთვის მერწმუნეთ მერიას იმის თანხა რჩება, ეს იქნება ეკონომიებით, თუ ეს იქნება ახალი პროგრამებით. მთავარია ჯერ პირველ რიგში ჩამოვყალიბდეთ კონცეფციაზე. არ მინდა მოხდეს ისე, რომ ჩვენ რაღაცაზე ვისაუბროთ, თანხა გამოვყოთ, ბიუჯეტში რაღაც ნაწილი აუთვისებელი დაგვრჩეს და ანუ ბიუჯეტში ჯერ არ გაითვალისწინებთ ამ კონცეფციას, მერწმუნეთ ამისათვის ეს კონცეფცია როდის გექნებათ? პირველ რიგში ჩვენ, ჩემი საფიქრალი არის ქალაქის ურბანული განვითარების გეგმა, რაზეც ვმუშაობთ ეხლა. კულტურული მემკვიდრეობის აქტიური დამცველი კი ფიქრობს, რომ ხელისუფლება შეგნებულად აჭიანურებს მემკვიდრეობის დასაცავად ნაბიჯების გადადგმას. არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ეს არის გარკვეული ჩარჩო, რომლის მიღების შემდეგ ისინი მათ აღარ ექნებათ ფუფუნება, რომ მაგალითად რომელიმე სახლი ერთსართულიანი ბელეტაჟი, რომელიც ბათუმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ვიღაც მაგალითად რომელიმე ხელისუფლების პირი ვერ ხედავს ამის ღირებულებას, მას არ შეეძლება, რომ ეს გასცეს ნებართვა, რომ დაანგრიონ და მას ადგილას ააშენონ მაღალი შენობა, რომლითაც ქალაქი გარკვეულ თანხას მიიღებს. ვერ არ ექნება ამის საშუალება, იმიტომ რომ ის დოკუმენტი იქნება ერთგვარი კონსტიტუცია ქალაქისთვის. ამიტომ აი ამ კონსტიტუციის შექმნის ეშინიათ და არჩევენ იყვნენ და იარსებონ ეს ურბანულ ქაოსში. იმ კედელთან იქნება მთელ სიგრძეზე, რო იყო იმაზე დიდი, ფართო და უკეთესი. ანუ იმ კუთხეში? რათუ ასე იმ კუთხეში არა, სიგრძეზე იქნება ასე ავტომანქანა. ანუ ახალი შენობა აიგება. რა თქმა უნდა, ახალი შენობა, ნივთები და ის სახე რაც ქონდა, აი ვერანდა ქონდა, შესასვლელი ქონდა, აი ისეთი სურათები გადაღებული გვაქვს და ისეთი, მაგრამ თან ახალი მასალებით გაკეთებენ. ბიზნესმენი თენგიზ ბაკურიძე სტალინის ახალ მუზეუმს აშენებს. მან ეს ქონება პირდაპირი მიყიდვის წესით ლევან ვარშალომიძისგან მიიღო, თუმცა სტალინის სახლი, რომელსაც ძეგლის სტატუსი არ ქონია, წელს დაინგრა. რატომ არ სცადა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ ამ შენობის გადარჩენა? თენგიზ ცინცაძე 2011 წლიდან აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი პირია. ამ შემთხვევაში არ იყო ჩემთან დაყენებული ეს საკითხი, რომ ამ შენობას მინიჭებოდა ძეგლის სტატუსი. შესაბამისად, აქ დიდი პრობლემები ჩანს კიდე, როცა პიროვნება მიყიდა ვიღაც ინვესტორმა კონკრეტული შენობა, რომელსაც არ ქონდა ძეგლის სტატუსი მინიჭებული, ეს ძალიან დიდი სადავო თემაა, რომ ამ შემდგომ მიყიდე ვიღაცას კონკრეტულ, ახლა მე კონკრეტულზე არა მაქვს, ინვესტორს ვიღაცას მიყიდე შენობა, ვთქვათ რაღაც მის ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ ვარდებით ორ უკეთესობაში. ამის შემდგომ ადგება რომელიმე რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა და ამას ანიჭებს ძეგლის სტატუსს, პრაქტიკულად ბიზნესმენი რჩება მოტყუებულ მდგომარეობაში. Я как гражданин и как житель этого города, я извиняюсь, что вы туристы приехали, добро пожаловать, зашли тут, наверное, посмотреть. Мы внутри можем что-то посмотреть? Ну, там закрыто, ничего нету абсолютно. ეს კადრები მაცნე ჟურნალისტებმა გასული წლის ივლისში გადაიღეს, როცა დასათვალიერებლად მისულ უცხოელ ტურისტებს სტალინის სახლ-მუზეუმში აღარაფერი დახვდათ. უცხოელი ტურისტების განსაკუთრებულად დიდი ინტერესი რატომ არ აღმოჩნდა ბიზნესმენისათვის საინტერესო თუნდაც მხოლოდ ეკონომიკური მოგების კუთხით? თავის საგანია, მაგრამ როგორც ასეთი მე ნუ ჩემი გადმოცემით ვიცი, რომ სტალინს აქ არასდროს არ უცხოვრია. ეს კომუნისტების დროს გაჩნდა ასეთი იდეა, რომ რადგან ბათუმში ჩამოვიდა, სადღაც მისი კუთხე ყოფილიყო და ამ ადგილს დაარქვეს სტალინის სახლ-მუზეუმი. ჯერ ერთი თუ სახლ-მუზეუმია, იქ უნდა იყოს პირადი ნივთები. აქ პირადი ნივთები სტალინის არ ინახებოდა. მაშინ რო წავიდეს უამრავი სახლია ბათუმში, სადაც ხანდა გაათიას. სტალინი ხო ერთ ღამეს არ ორ ღამეს ერთ სახლში არ ჩერდებოდა. სხვადასხვა სახლებში. ანუ რაღაც წყაროები არ ადასტურებს ნამდვილად რომ ნუ მე არ ვიცი რომ ადასტურებდეს, რომ ზუსტად მაგ სახლში, მაგ ოთახში სტალინი ცხოვრობდა. მაგრამ წყაროები არსებობს. ეს წიგნი 1937 წელს სტალინის სიცოცხლეშია გამოცემული. აქ სტალინის თანამებრძოლი კოტე კალანდაროვი იხსენებს, რომ ზუსტად ამ სახლში პუშკინის 13-ში ჩერდებოდა სტალინი 1901 წელს სოციალისტური დემონსტრაციების დაწყებამდე. იგივეა ნათქვამი აი ამ წიგნში ბათუმის ისტორიულ რევოლუციური მუზეუმი, რომელიც 1970 წელს გამომცემლობა საბჭოთა აჭარამ გამოსცა. ეს სახლია ბაქოს ქუჩიდან, რომელიც აბაშიძის ხელისუფლების დროს სახურავის გარეშე დარჩა. სააკაშვილის ხელისუფლებამ გაასხვისა, ხოლო ამჟამინდელი ხელისუფლების დროს დაინგრა. ძეგლი მთლიანად განადგურდა, თუმცა სტატუსი გადარჩა. აქ კომპანია სოკარ ჯორჯია პეტროლეუმმა სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ნებართვა 2012 წელს მიიღო. მალევე სოკარს აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობის კომპანიის წარმომადგენლობა ჩაენაცვლა. თავდაპირველ ბრძანებაში ცვლილება 6ჯერ შევიდა. ბოლო ოთხი ცვლილება ახალი ხელისუფლების პირობებში განხორციელდა. ძეგლის მოცულობის გაზრდა. ეს ცვლილება 2012 წლის 17 დეკემბრით თარიღდება. დანარჩენი ცვლილებებით ინვესტორს ხელისუფლებამ მშენებლობის ვადები გაუხანგრძლივა. ხო და რატო დათანხმდით დემონტაჟზე, როცა რეაბილიტაციაზე ქონდა მას ნებართვა? ის არ ქონდა, არ გააკეთა რეაბილიტაცია. არ, იმიტომ რომ არ მინდაო და ვსო, აღარ მინდაო. რას ქვია აღარ მინდაო? ნუ ასე არ მინდაო. ანუ ანებებდა თავს. ანებებდა თავს, დიახ. საზოგადოება ბათუმის დამფუძნებელი ტექნოლოგიური პროგრესი ამახვილებს ყურადღებას და არ სჯერა, რომ ძველი შენობის გადარჩენა შეუძლებელი იყო. ყველაფერი შენარჩუნება დღეს არის შესაძლებელი, თუ კი მართლა რაღაც ბამბით არ არის ნაშენები და ერთი გაწვიმება არ აქვს დარჩენილი. ხო განადგურდა ძეგლი რა. ვისი ბრალია, ანუ ვისი პასუხისმგებლობის ამბავია? მე მეორეს გეტყვით თქვენ, თავიდან არ უნდა მიენიჭებინა სტატუსი. უამრავ შენობას ბათუმში სტატუსი არ აქვს მინიჭებული. პასუხისმგებელი პირი ვინ არის, იმაზე ვთქვათ, რომ ის ძეგლი განადგურდა, მაგალითად ერთი ის გოგებაშვილის ის ანუ ეს ძეგლი განადგურება ესე არ ხდება, განადგურდა ეს ცოტა ისეთი ნათქვამია რა, არავის ეს ძეგლი არ გაუნადგურებია, ეს განადგურდა თავის დროზე უკვე კლიმატურმა პირობებმა. ბარბარეს ეკლესიის იერსახის შეცვლისათვის სამუშაოები მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს. ეს ტაძარი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ამ სტატუსის მიუხედავად ეს სამუშაოები უნებართვოდ მიმდინარეობს და ამის შესაჩერებლად აქ დღემდე არავინ გამოჩენილა. უნებართვო სამუშაოები გასული წლის დეკემბერში დაიწყო. შოთა გუჯაბიძე იმ დღეს იხსენებს, როცა სამუშაოებს პირველად შეესწრო და პატრული გამოიძახა. ვისვიხდი, ზედამხედველობის სამსახური გამოიძახა, პოლიციის უფროსი მოვიდა. ყოველ შემთხვევაში რაღაც რამდენიმე მანქანა და ადამიანთა ჯგუფი მაშინვე გაჩნდა. მაგრამ ყველა ამბობდა, რომ ჩვენ ამისი გაკეთება არ შეგვიძლია, რომ შევაჩეროთ. მე მომყავდა რაღაც საწინააღმდეგო არგუმენტები, ნუ ახლა დანაშაულის თვალწინ ადამიანს კლავდნენ შეიძლება და როგორ შეიძლება რომ ჩარევის უფლება არ ქონდეს. შოთა გუჯაბიძე პოლიციამ დაკითხა კიდეც. ფაქტის დაფიქსირებიდან დაახლოებით ერთი წელი გავიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდარღვევაზე რეაგირება არ მოუხდენია იმის მიუხედავად, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ძეგლზე უკანონო სამუშაოების განხორციელება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობასაც ითვალისწინებს. ბარბარეს ტაძრის წინამძღვარი კი ირწმუნება, რომ საპატრიარქო არ იყო ინფორმირებული იმის შესახებ, რომ ბარბარეს ტაძარი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. საპატრიარქოს საკუთრებაა და მიიღო საპატრიარქომ გადაწყვეტილება. საკუთრება ძეგლი იყო და ამიტომ ძეგლი გამოჩნდა შემდგომ. არ ფიქრობთ, რომ არა ჯაბა, მომისმინე ახლა, შენ თუ ახლა რაღაცის დაცდენას ცდილობ რომ დამაცდენო, ვერ დამაცდენე. გეუნები ახლა ადამიანურად. გამოჩნდა შემდგომ. საქართველოს საპატრიარქოს სააგენტომ, რომელიც ვალდებულია კანონის თანახმად მიაწოდოს ინფორმაცია, არ მიუწოდებია. სამუშაოს დაწყებისთანავე აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ დარღვევის შესახებ თბილისს წერილობით აცნობა. ძეგლთა დაცვის ეროვნულმა სააგენტომ თებერვალში საპატრიარქოს უნებართვოდ დაწყებული სამუშაოების შეჩერება მოსთხოვა. ის გაფრთხილებები, რომლებიც ჩვენ მივიღეთ, ეს იყო რეაბილიტაციის დაწყების შემდგომ და ჩვენ ვერანაირად ვერ შევაჩერებდით ამ სარეაბილიტაციო საქმიანობას, რადგანაც ჩვენი მოსაზრებით და ჩემი პირადი მოსაზრებითაც ვფიქრობ, რომ არაფერი არ დარღვეულა, საღებავის თავისთავად ჯობია ჩუქურთმიანი ქვა, რომელიც არის ძველი ქართული ტრადიცია. რატომ არ რეაგირებს სააგენტო ამაზე? მე ვერ ვიტყვი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამის თქმა, რომ სააგენტო არ რეაგირებს, ეს არ იქნება სწორი. ელემენტარულად ის, რომ გაიგზავნა გაფრთხილება და მოვითხოვეთ სამუშაოების შეჩერება. ხო, მშენებლობა? ხო, თქვენ გაიგზავნეთ ეგ წერილი თებერვალში და არ შეჩერებულა მშენებლობა. გასაგებია, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში ჩვენი თვითმიზანი არ არის ვინმეს დაპატიმრება, დაჭერა ან რაღაცა დაჯარიმება. ამ შემთხვევაში მშენებლობას? კი ბატონო, ამ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად მოვაგვაროთ ეს საკითხი ისე, რომ ეს სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაჯდეს კანონიერ ფარგლებში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ბარბარეს ტაძრის შემთხვევიდან გამომდინარე ფიქრობს, რომ სააგენტოს ან სათანადო ნება არა აქვს, ან ვერ იცავს რეალურად ძეგლს. გაფრთხილებები ამ ქვეყანაში კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით არ არის საკმარისი, მით უმეტეს გარკვეულ ინსტიტუციებთან დაკავშირებით და შეიძლება ჩვეულებრივ მოქალაქეებზე ეს ახდენს გავლენას, მაგრამ არა სერიოზულ ვთქვათ გავლენიან ორგანიზაციებზე. ეს ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ ერთის მხრივ ან პოლიტიკური ნება არ არსებობს, რომ იქ ბევრად უფრო აქტიურად ჩაერთოს სააგენტო, ერთი შეიძლება ეს იყოს და მეორე არის ის, რომ რეალურად სააგენტოს არ შეუძლია ამ პრობლემის გადაწყვეტა. ბარბარეს ტაძრის წინამძღვარი თვლის, რომ ამ ტაძარს ძეგლის სტატუსი საერთოდ არ უნდა ჰქონდეს. ჩვენ ვთვლით, რომ ამ ძეგლს არ ეკუთვნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, რადგანაც ის არ არის ისტორიული ძეგლი, ის ისტორიული არის, მაგრამ ის არის 96-97 წლებში აგებული ტაძარი. ბარბარეს ტაძარი ბათუმში 1883 წელს აშენდა. ტაძრის წინამძღვარი ეცადა ჩვენს დარწმუნებას, რომ გასული საუკუნის 90-იან წლებში ძველი შენობა მთლიანად განადგურდა და ბარბარეს ტაძარს, რასაც ბოლო წლებში ვხედავდით, არაფერი ჰქონდა საერთო ძველთან. სამწუხაროდ ბარბარეს ტაძრის ძველი ფოტო, რომელიც მე-19 საუკუნის დროინდელ სახეს გვაჩვენებს, არ არსებობს. ეს ფოტოები ფოტოგრაფი სეირან ბაროიანის ფოტოარქივში ვიპოვეთ. აქედან ჩანს, რომ მე-19 საუკუნის ბოლოს ბათუმში აშენებულ ტაძარს ავთენტურობა შენარჩუნებული ჰქონდა, სანამ საპატრიარქო უნებართვო მშენებლობით არ დაკავდებოდა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ეროვნული მნიშვნელობის ძეგლზე, სხალთის მონასტერზეც უკანონოდ მიმდინარეობდა. სხალთის მონასტერი გასული წლის დასაწყისში ასე გამოიყურებოდა. დღეს უკვე მე-6 საუკუნის ძეგლთან ძველი ნანგრევების ნაცვლად ეს ახალი შენობაც დაგვხვდებათ. სხალთის ეკლესიაზეც მოხდა თავიდან უნებართვო მშენებლობები, ანუ 2013 წლის ზაფხულში, როდესაც მივლინებით მივდიოდი ხიხანის დასათვალიერებლად, შევნიშნე სამუშაოები, გავაკეთე შესაბამისი ოქმი, ვაცნობე ეროვნულ სააგენტოს და ეროვნულმა სააგენტომ ერთი კვირის შემდეგ გასცა სამუშაოებზე ნებართვა. ამ ფაქტის გახსენების შემდეგ სააგენტოს მთავარმა იურისტმა გვითხრა, რომ მათ საპატრიარქოს დაჯარიმების უფლება საერთოდ არა აქვთ. მოქმედ კანონმდებლობაში ჯერჯერობით არსებობს ესეთი დათქმა, რომ ისეთი საჯარიმო სანქციების გამოყენება საპატრო შემიძლია მიგითითოთ იმ მუხლზეც კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონის 21 მუხლი, სადაც არის, რომ ამ მუხლის მოქმედება არ ვრცელდება საქართველოს საპატრიარქოში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე. აქედან გამომდინარე, საპატრიარქოსთან ურთიერთობაში სააგენტო ცდილობს, რომ გამოიყენოს უფრო ურთიერთთანამშრომლობის გზები. ფრესკების ნაწილი დაზიანებულია ბათუმის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარში. ეროვნული მნიშვნელობის ძეგლზე შესაბამისი სამუშაოების ჩასატარებლად თანხის გამოყოფას, როგორც გავარკვიეთ, ხელისუფლება ჯერჯერობით ვერ ახერხებს. ბარბარეს ტაძრის წინამძღვარმა გვითხრა, რომ ეკლესია მზადაა თავად დააფინანსოს სარესტავრაციო სამუშაოები. რამდენჯერმე მივმართეთ ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიამ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ამ ფაქტთან დაკავშირებით, თუნდაც ჩვენთვის მოეცათ ნებართვა, მაგრამ სამწუხაროდ ისინი არც ნებართვას იძლევიან, არც თვითონ აკეთებენ, არაფერს არ აკეთებენ. ამ ფაქტს უარყოფენ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში. მათი განმარტებით, წერილობით მათთან არაფერი შესულა და არც პროექტი წარმოუდგენია საპატრიარქოს. თუ მათ უბრალოდ მოგვმართეს და გვითხრეს, რომ ჩვენი სახსრებით გავაკეთებთ და ამას არ მოყვა შესაბამისი საპროექტო დოკუმენტაცია, ბუნებრივია სააგენტო მხოლოდ და მხოლოდ სურვილზე ვერ გასცემდა ნებართვას. ფოსტის შენობის განადგურებაზე ქართული ოცნების წევრები ყველაზე ხშირად საუბრობდნენ ხელისუფლებაში მოსვლამდე. გვესმოდა დაპირებები, რომ დამნაშავეებს პასუხს აგებინებდნენ, თუმცა დღემდე არავინ დასჯილა. მე-20 საუკუნის დასაწყისში აგებული ფოსტის ამ შენობიდან მხოლოდ ორი კედელი გადარჩა. ეს მაღლიბი კორპუსი კი ახალი ხელისუფლების დროს გამოჩნდა. ვერანაირ ხელოვნებად ცოდნას ვერ იპოვი, რაც რომელიც ამას რაღაც კანონებში და სტანდარტებში მოაქცევს. ეგ არის, რა ვიცი, აი ქალაქზე ძალადობა, განადგურება, მოკლა, აი ადამიანს რო ადამიანი რო შეიძლება მოკლა, ისევე შეიძლება მოკლა შენობა, რომ მისგან არ დატოვო არაფერი. ფოსტის შენობა 2010 წლის 30 მარტს აჭარის მთავრობის ყოფილმა თავმჯდომარემ ლევან ვარშალომიძემ იყიდა იმავე 30 მარტს ოფშორში დარეგისტრირებულ კომპანია Active Batumს. ფოსტის შენობის ნგრევა უნებართვოდ დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის ცენტრში 6 მილიონად შეფასებული ქონება ინვესტორმა 2 მილიონ ნახევარ დოლარად მიიღო, მან დადებული პირობის შესრულება მაინც ვერ შეძლო. ხელშეკრულების მიხედვით Active Batumს აქ 3 წელიწადში უნდა აემოქმედებია 100 ნომრიანი სასტუმრო, ანუ 2013 წლის 30 მარტამდე. აჭარის ეკონომიკის სამინისტრომ პირველი ცვლილება ხელშეკრულებაში 2011 წლის 19 აგვისტოს შეიტანა და ჯარიმის პირობები განსაზღვრა. ახალმა ხელისუფლებამ 2014 წლის 20 თებერვალს ხელშეკრულებაში კიდევ ერთი ცვლილებით ინვესტორს სამუშაოები გადაუვადა 2016 წლის 30 იანვრამდე. აჭარის ეკონომიკის მინისტრმა გვითხრა ისიც, რომ ჯარიმის უფლებაც კი არ გამოიყენა. უკეთესი იქნებოდა არ შეგვეწყო ხელი, გაგვეჩერებინა, გაგვეწყვიტა და შესაბამისად გვეყურებინა უსახურ შენობა შუა ქალაქში. კომპანია Active Batumს იგივე 2010 წლის 30 მარტს კიდევ ერთი ქონება გადასცა ლევან ვარშალომიძემ ბარბარეს ეკლესიის მიმდებარედ სკვერიც ფოსტის მშენებელ ინვესტორს მეჰმეთ აქთაშს ეკუთვნის. კვადრატული მეტრი აქ 70 დოლარად მიიღო. ჯამში კი მხოლოდ ნახევარი მილიონი დოლარი გადაიხადა. ინვესტორს აქ 40 სართულიანი კორპუსი უნდა ეშენებია 5 წელიწადში. ალბათ ააშენებს კიდეც იმის მიუხედავად, რომ მან ხელშეკრულების პირობები დაარღვია. არც მშენებლობის ნებართვა მიუღია და არც შენება დაუწყია. ეკონომიკის მინისტრმა გვითხრა, რომ აქტივ ბათუმთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ლოიალურები ვიქნებით ინვესტორების მიმართ. ნუ ლოიალურიც არ ქვია ამას. ნუ შეიძლება განავრცო ეს ლოიალურობა იქითკენ, რომ კანონს არღვევს ინვესტორი, არ აშენებს კონკრეტულ კი, მაგრამ თან საკმაოდ იაფად და კაპიკებად ნაშოვნი, რა ქვია, სახელმწიფო ქონებით, ჩვენი ქონებით, არ უნდა გქონდეთ რეაქცია? ძალიან ბევრი საინვესტიციო პროექტი იყო გაჩერებული თავის დროზე, შემიძლია გითხრათ, რომლებიც არ ასრულებდნენ ვალდებულებებს, მოხდა მათი ხელშეკრულების გადახედვა და შესაბამისად ხელშეკრულებაში ვალდებულებების სრულება, რომლებიც დღეს ყველა არის მოქმედი და ხორციელდება პროექტები. არ ახასიათებს კარგად სახელმწიფოს, როდესაც მისი ბიუჯეტის შესავსებად პრაქტიკულად ძალიან დიდი წილი მოდის კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების ნგრევაზე. ის არ ქმნის ეკონომიკის ზრდისთვის არაფერს, ანგრევს შენობებს. ეს შენობები დამთავრდება ოდესღაც და მერე სადღაც უნდა, მერე იმ ახალ აშენებულებს ხო არ დავანგრევთ და კიდევ უფრო მაღალს ხო არ. ეს არ არის გზა, რომელიც განვითარებამდე მიგვიყვანს. ეს არის წუთიერი შემოსავალი. პრობლემა ის კი არ არის შენ აპატიებ თუ არ აპატიებ, პრობლემა არის ეს ობიექტურად უნდა გეპატიებინა თუ არ უნდა გეპატიებინა. ანუ ის რომ მან ვერ შეასრულა გამოწვეულიყო სუბიექტური ფაქტორებით და მისი ვთქვათ რაღაც საქმიანობით, თუ მას ობიექტური გარემოებები ქონდა. ამის შეფასება თუ არ ხდება, ეს რა თქმა უნდა კიდევ სუბიექტივიზმის ნიშნებს აჩენს ასეთ შემთხვევაში. კულტურული მემკვიდრეობის დაზიანების და განადგურების რამდენი შემთხვევა განიხილა სასამართლომ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციიდან ირკვევა, რომ ბათუმის საქალაქო სასამართლომ 2007 წლიდან 2013 წლის 3 ივნისამდე ამ ტიპის 12 ადმინისტრაციული სამართალწარმოების საქმე განიხილა და მხოლოდ ერთი პირი მიეცა სისხლის სამართლის პასუხისგებაში. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ეხლა შეიძლება ორ რამეზე მიანიშნებს. პირველი ის, რომ ამ ტიპის ფაქტების დაფიქსირება არ ხდება, შეიძლება ერთი ეს იყოს, მაგრამ მეორე შეიძლება უფრო ცუდი იყოს, თუ კი ამ ფაქტების დაფიქსირება ხდება, შემდგომში გამოძიება არ მიდის ბოლომდე და არ ხდება სასამართლოში საქმეების განხილვა. ცხადია, სასამართლო ვერ განიხილავს, თუ იქ ეს საქმე არ მივიდა განსახილველად უკვე შემდეგში. სამართლებრივი პასუხისმგებლობის მსგავსად არც პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დაუსვამს ვინმეს. წინა ხელისუფლების დროს გადაწყვეტილების მიმღები პირები ისევ გადაწყვეტილების მიმღებებად დარჩნენ. ბიძინა აფხაზავას დირექტორობის დროს, ანუ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ სააგენტოში მონიტორინგის ჯგუფი შეიქმნა, რომელსაც უნებართვო მშენებლობები უნდა დაეფიქსირებია. ჯგუფს ზაურ ახვლედიანი ხელმძღვანელობდა. იმ ძეგლებზე, რომლებზეც სამუშაოები იყო უნებართვოდ განხორციელებული, ვალდებული ვიყავი, გამეკეთებია შესაბამისი ოქმი. ეს ოქმი გაკეთდა, მოხსენებითი ბარათი გაკეთდა და გადასაწყვეტი ამ შემთხვევაში არის დირექტორის საქმეს გადააგზავნის თუ არა პროკურატურაში და ალბათ არ ჩათვალა საჭიროდ რომ გაეგზავნა. გამოიკვეთა დანაშაულის ხეშტები? როგორ გითხრათ, სამუშაოების უნებართვოდ წარმოება, ეს უკვე კანონში პირდაპირ წერია, რას ითვალისწინებს. რეაგირება თქვენი რატომ არ იყო? როგორ არ იყო ჩვენი რეაგირება? მე 7 ჯარიმა გამოვწერე ბატონო ჯაბა. რა დარღვევებზე მოემზადა მონიტორინგის ჯგუფმა მოხსენებითი ბარათები? ჩვენ ეს ინფორმაცია აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ არ მოგვეწოდა შემდეგი მოტივით. საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 29 მუხლის თანახმად მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელის მიერ მომზადებული მოხსენებითი ბარათი არ წარმოადგენს საჯარო ინფორმაციას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტისათვის გაუგებარია, რატომ არ უნდა იყოს საჯარო ის დოკუმენტი, რომელსაც საჯარო ორგანიზაციაში ხალხის მიერ დაქირავებული პირები ახორციელებენ. მთავარი ის კი არ არის რა ფორმა აქვს და რა წერია მოხსენებით ბარათში, მთავარი ის არის რა შედეგის მატარებელია და რა წერია ამ მოხსენებით ბარათში. ეს არის ადმინისტრაციული ორგანოს მიერ დაკისრებული უფლებამოსილებების შესრულება, რაც ჩვეულებრივ უნდა განეხორციელებინა, ისინი ამაში ღებულობენ ანაზღაურებას და ბუნებრივია ეს არის პროდუქტი, რომელიც ეკუთვნის მთელ სახელმწიფოს, მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც ამ სახელმწიფოში ცხოვრობენ. 2013-2014 წლებში აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს თანამშრომლებმა სამართალდარღვევების 47 შემთხვევა დააფიქსირეს, რასაც ფიზიკური პირების 5000-ით, ხოლო იურიდიული პირების 10,000 ლარით დაჯარიმება მოჰყვა. ამავე პერიოდში მხოლოდ ერთხელ მიმართა სააგენტომ აჭარის მთავარ პროკურატურას 2013 წლის 23 აგვისტოს. წერილში გამსახურდიას 33-ში გამოვლენილ სამართალდარღვევაზეა საუბარი. ამ მისამართზე ბათუმის ძველი აბანოები დღემდე არსებობს. ზემოდან დაშენებული აი ასეთი, მრავალსართულიანი კორპუსით. კულტურული მემკვიდრეობის დასაცავად ოფიციალური დოკუმენტი არც ადგილობრივ და არც ცენტრალურ ხელისუფლებას ჯერ არ მიუღია. მასობრივად განადგურებული კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის მიუხედავად, პასუხი ჯერ არავისთვის მოუთხოვიათ. რას უნდა ველოდოთ ხელისუფლებისგან, ვისაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ვალდებულება გააჩნია და საშუალებაც, შენარჩუნებული მემკვიდრეობა ეკონომიკური შემოსავლის მთავარ წყაროდ აქციოს. მე ვაწვევი იმას, რომ ძველი ბათუმი რაც არის, აი იქ მინდა რომ ყველაფერი გაკეთდეს ისე, როგორც საჭიროა. ამაზე. ანუ მარტო ძველი ბათუმის. მარტო ძველი ბათუმი. ჩვენ მთელ ბათუმს ვერ გადავარჩენთ. დრო მაინც წაიღებს მისას. მე გეუბნებით ამას გულახდილ, ახალგაზრდა ხარ შეხედავ. კონკრეტული ნაბიჯები, რომელმაც შეიძლება დაიცვას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ვიღაც პიროვნებებზე და ხელისუფლებაზე დამოკიდებული რო არ გახდეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და იქნას სტაბილური და მუდმივი გარანტი იმისა, რომ ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობას იცავთ, ანუ ესეთი არც დოკუმენტი მიგვიღია და არც არის რაღაც კუთხით პროგრამები, რომელშიც შეიძლება ჩვენ დავინახოთ იმის, რომ აქეთკენ მივდივართ. ნუ, ყველა უნდა შევიგნოთ, რომ ბათუმი, ვერც სიღნაღი, ვერც ვით ვერ დარჩება ისეთი, როგორი ჩვენ გვახსოვს. ბავშვობაში, ახალგაზრდობაში, როდესაც პაიმენზე დავდიოდით და გოგოები გვიყვარდა. არა, ის შეიცვლება, გახდება სხვანაირი, ეგრეთ წოდებული დაუნტაუნი, ანუ ეს მაღლები შენობები, ის უბანი შეიქმნება, როგორც თბილისში, ასევე ბათუმში ვხედავთ აქ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ბათუმმა უნდა დაკარგოს ის პეწი და ის რითიც ის ტურისტებს აინტერესებს. დამოკიდებულება იგივე რჩება კი არა, პირიქით, ახლა უფრო მოშიებული ხალხი არის მოსული ხელისუფლებაში და თან მაგალითი იციან, რომ იქ ვიღაცებმა უკვე ჭამეს კაცო და ახლა მე რატო არ უნდა ჭამო. პატარა ევროპული სტილის პროვინციული ქალაქის სახეს იცვლის. გაუცხოვებული გარემო შევიწროებული ბათუმელებით ვიღაცისთვის ფულის კეთების პოლიგონად აღიქმება. ბათუმელები თავის დასაცავად ემზადებიან.